PMG სინგაპურში ყველა სასკოლო გამოცდა გაუქმდა და 2019 წლიდან მოსწავლეები გამოცდების შედეგებით აღარ შეფასდებიან. შესაბამისად, აკადემიური მოსწრების გამო სკოლიდან გამორიცხვის საფრთხემად აღარ დაემუქრებათ. სამაგიეროდ მასწავლებლები საკლასო ოთახში უფრო მეტ დისკუსიასა და ქვიზებზე იქნებიან კონცენტრირებული. ასევე მოიმატებს შინ შესასრულებელი სამუშაოს რაოდენობა. სინგაპურის განათლების მინისტრის განცხადებით, ეს გადაწყვეტილება ძალიან მნიშვნელოვანია, განსაკუთრებით ისეთი მოსწავლეებისთვის, ვისაც გამოცდაზე კონცენტრირება უჭირს და ნერვიულობისა და ემოციების გამო თავის შესაძლებლობებს რეალურად ვერ ამჟღავნებს. მოსწავლეები უფრო მშვიდ და სტაბილურ გარემოში ისწავლიან, რაც ხელს მათ ინტერესსა და განვითარებას შეუწყობს. სწავლა შეჯიბრი არ არის, ამბობს სინგაპურის განათლების მინისტრი და მიიჩნევს, რომ ყველა მოსწავლე მხოლოდ თავის ინდივიდუალურ განვითარებაზე უნდა იყოს კონცენტრირებული. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ბიბლიოთეკის ნულსართულზე განთავსებულ საცავებში ობის პრობლემა 2000-იანი წლებიდან დგას და წიგნის ზოგიერთ ტომეულზე მისი სისქე 3 სანტიმეტრს აღწევს. განსაკუთრებულ ყურადღებას 12 საცავი საჭიროებს, რომელშიც ბიბლიოთეკის უნიკალური კოლექციის 100,000-მდე წიგნი ინახება. აქ ხვდება ქართული, რუსული, ინგლისური, გერმანული, ფრანგული, ებრაული და სპარსული წიგნები, რომელთა იდენტიფიცირება უფრო და უფრო რთულდება. წიგნების დაახლოებით 30% მე-20 საუკუნისაა, დანარჩენი კი მე-16 და მე-19 საუკუნის ბერძნული წიგნებია, რომელთა უმეტესობა პირველ გამოცემებს წარმოადგენს. სასწრაფო რეაგირება თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ბიბლიოთეკაში გავრცელებული ობის აღმოსაფხველად. ასე ქვია პროექტს, რომელსაც თესევს ბიბლიოთეკა პრინც კლაუსის ფონდის მხარდაჭერით ახორციელებს. პროექტის ფარგლებში დაგეგმილია საცავების ზოგადი მდგომარეობის შესწავლა, ობით დაზიანებული წიგნების გაწმენდის ინსტრუქციის შემუშავება და ტენიანობის შემცირების ინსტრუქციის განსაზღვრა. ანუკა ჯოხაძე შემოგვიერთდება ახალი ამბებით. დილომშვიდობისა ნინია. ახალგაზრდა ქართველი არტისტრი ნევა ბერლინის ლეგენდარულ კლუბში ბერგენში ცოცხლად პირველად დაუკრავს. ანა კუბლაშვილი თბილისელი არტისტია, რომელსაც კლასიკური მუსიკალური განათლება აქვს მიღებული. ზედმეტ სახელის ქვეშ თავის შემოქმედებას რეგულარულად წარადგენს ხოლმე თბილისის ღამის კლუბებში, როგორებიცაა ბასიანი, ხიდი და მტკვარზე. ნევა პირველი ქალი არტისტია, რომელიც ინოვაციური პოპულტურისა და ელექტრონული მუსიკის დაჯილდოების ცერემონიალზე წლის ელექტრონავტის ჯილდოს მფლობელი გახდა. ვაშინგტონში ქართული ღვინის პირველი ფორუმი იმართება. ამის შესახებ ინფორმაციას ღვინის ეროვნული სააგენტო აგრძელებს. საფერავის ფესტივალს, რომელსაც ამერიკის შეერთებულ შტატებში საქართველოს საელჩო მასპინძლობდა, 400-მდე სტუმარი დაესწრო. ღვინის პროფესიონალები სამეცნიერო წრეებიდან, ასევე ღვინის იმპორტიორები და სხვადასხვა რესტორნებისა და მაღაზიების ქსელების წარმომადგენლები. საფერავის ფესტივალზე წარმოდგენილი იყო ქართული ღვინის კომპანიების წარმოებული 25 საფერავის ღვინო. ამასობაში კი საქართველოში პროფესიული განათლების ეროვნული კონკურსის 4 გამარჯვებული სვინაობა გაირკვა. საუკეთესო სტუდენტად თამარ გოგრიჭიანი დასახელდა. წლის პროფესიული განათლების მასწავლებლის სტატუსი ია მოსაშულმა მოიპოვა. რაც შეეხება 2018 წლის პროფესიულ საგანმანათლებლო დაწესებულებას, ამ ნომინაციაში საზოგადოებრივმა კოლეჯმა მერმისმა გაიმარჯვა. წლის საუკეთესო ბიზნეს პარტნიორად საქართველოს რკინიგზა დასახელდა. 10-წლეულის გამოწვევის ფონდი საქართველოს დირექტორის მაგდა მაღრაძის თქმით, კვირეულის ფარგლებში მოეწყო არაერთი ფორუმი თუ ღია კარისდღე, რომლის მიზანი პროფესიული განათლების პოპულარიზაციაა. ამერიკის შეერთებულ შტატებში შუალედური არჩევნების შედეგად წარმომადგენელთა პალატაში სულ მცირე 98 ქალი იქნება. ახალ პალატაში ქალების ეს რაოდენობა დეპუტატების საერთო რაოდენობის სულ რაღაც 22.5% იქნება. პარლამენტშორისი კავშირის მონაცემების თანახმად, რომელიც მსოფლიოს ბევრი ქვეყნის პარლამენტს აერთიანებს, შუალედურ არჩევნებამდე ამერიკის შეერთებული შტატები 193 ქვეყნიდან 104 ადგილს იკავებდა. პარლამენტის ქვედა პალატაში ქალების რაოდენობის მიხედვით შუალედური არჩევნების შემდეგ კი ამერიკა ჩამონათვალში დაწინაურდა და ამჯერად 70 ადგილი დაიკავა, თუმცა ის ამაჩვენებლით ზიმბაბვესა და ერახსაც კი ჩამორჩება. პარლამენტარებს შორის ყველაზე მეტი ქალი დეპუტატი რუანდას ჰყავს, აქ დეპუტატების 60%-ზე მეტი ქალია. აქვე უნდა ითქვას, რომ მსხვილი ქვეყნებიდან მხოლოდ მექსიკა ფიგურირებს ჩამონათვლის პირველ ხუთეულში, სადაც ქალები დეპუტატების საერთო რაოდენობის 58.2%-ს შეადგენენ. კომპანია Facebook-ის საცალო გაყიდვების სექტორის ბიზნესში შედის. Facebook-ის ტანსაცმელი და აქსესუარები მეისის მაღაზიაში გაიყიდება. Facebook-ი არსებულ პროდუქტს 9 საოდესა ობიექტზე განათავსებს. NBC-ის ინფორმაციით, სოციალური ქსელი გაყიდვების რაოდენობის გასაზრდელად საკუთარ ინტერნეტ რესურსებს, Facebook-სა და Instagram-საც გამოიყენებს.